საიდენტიფიკაციო დოკუმენტებზე 15 მაისიდან საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეები პირადობის მოწმობებს უფასოდ აიღებენ, პასპორტებს კი ფასდაკლებით. ამის შესახებ თეატროლოგიანმა განაცხადა აქციის მიზანი 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ამომრჩეველთა სიების დახვეწაა. მაუმართებელია, როდესაც საქართველოში იაფია და საზღვარგარეთ იგივე თანამემამულისთვის სამჯერ მეტია პასპორტი, ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის რომ ეს არის იურიდიული პრობლემაც. ბიომეტრიული პასპორტის სიძურემ ემიგრანტებს უთანასწორობის შეგრძნება გაუჩინათ და პრობლემად ექცათ. ამბობენ, რომ მაღალი ფასის გამო საქართველოს ფარგლებს გარეთ ძალიან ბევრი ადამიანი საიდენტიფიკაციო დოკუმენტების გარეშეა დარჩენილი. ძალიან ბევრი ემიგრანტია, რომლებიც თუნდაც აი ამ ფასის გამო ვერ მიდიოდნენ საკონსულოში, რომ მათ არ ჰქონდათ ხელში ჯერის ხანხა, რომ პასპორტი გაეკეთებინათ. იქ იყო ასეთი ძალიან ბევრი ემიგრანტი და იყო ასეთი პრობლემა. სწორედ ამან გადაგვაწყვეტინა ჩვენ, რომ დაგვეკეთები და ხელმოწერები და როგორმე მოგვარებულიყო ეს საქმე. პრობლემის მოგვარება სათვისტომოებმა ერთობლივი ძალებით რამდენიმე თვის წინ დაიწყეს. ხელმოწერების შეგროვების გარდა შეიქმნა ერთობლივი განცხადების ტექსტიც. მთავრობის სახელზე გაიგზავნა არაერთი წერილიც. ბოლოს და ბოლოს მივაწერე. იუსტიციის სამინისტრო საზღვარგარეთ მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს საიდენტიფიკაციო დოკუმენტებზე აქციას თავაზობს. სამი თვის განმავლობაში ემიგრანტები პირადობის მოწმობას უფასოდ აიღებენ. ბიომეტრიულ პასპორტებს კი $130 ნაცვლად $50. ბიომეტრიულ პასპორტებზე ფასდაკლება 15 ივლისამდე გაგრძელდება. წულუკიანის განმარტებით აქციის მიზანი საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ამომრჩეველთა ერთიანი სიის დაზუსტება და დახვეწა. მინდა საქართველოს ყველა მოქალაქეს მოუწოდო, რომ მიიღოს მონაწილეობა ამ აქციაში იმისათვის, რომ საარჩევნო სია იყოს კიდევ უფრო დახვეწილი, არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთაც. სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოში აქციისთვის ტექნიკურად მზად არიან. უწყებაში განმარტავენ, რომ პროცესი ისეა დაგეგმილი, რომ გართულებებს ან შეფერხებებს არ ელოდებიან. ეს არ არის პირველი აქცია, რომელსაც აცხადებს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო საქართველოს მოქალაქის პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტისა და საქართველოს მოქალაქის პასპორტთან დაკავშირებით. გამომდინარე მდიდარი პრაქტიკიდან შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ მიწოდებაში, სერვისის გაცემაში შეფერხებები არ გვექნება. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქეებმა გამოიჩინონ აქტიურობა და დროულად აღნიშნულ ადგილებში მიმართონ დიპლომატიურ წარმომადგენლობებსა და საკონსულო დაწესებულებებს და ამავდროულად ვთხოვთ დიასპორულ ორგანიზაციებს ასევე ხელი შეგვიწყონ ამ ინფორმაციის მაქსიმალურად გავრცელებაში. აქცია მოსწონთ ემიგრანტებს. ამბობენ, რომ იუსტიციის სამინისტრო შეთავაზება დოკუმენტების გარეშე მყოფი ემიგრანტების რაოდენობა შეამცირებს. $50 საკმაოდ ძალიან კარგი ფასია. ვისაც არ აქვს პასპორტი და არ გაუკეთებიან, ამდენად აღარ იქნებიან. ისინი აუცილებლად გააკეთებენ პასპორტებს. იუსტიციის სამინისტროს აქცია დღეიდან მოქმედებს.